გამარჯობათ, მე ვარ მე-9 ბ კლასის მოსწავლე მარიამ შეპილაძე და ეს არის შვილის სახელობის მე-16 საჯარო სკოლიდან. დღეს მე და ჩემი თანაკლასელები გეგა თარიშვილი და გიორგი ჭიხლაძე ვისაუბრებთ თავისუფლებაზე. ქვეყნის თავისუფლებისთვის ბრძოლაში ჩემთვის გამორჩეული ადგილი უკავია მე-19 საუკუნის მოღვაწეს გაბრიელ ეპისკოპოსს. მახსენდება ერთი ეპიზოდი იოანე ზურაბიშვილის მოგონებიდან. 1888 წლის შემოდგომაზე ალექსანდრე მესამე ჩამოვიდა საქართველოში. ჯერ თბილისში მოვიდა, მოიარა კახეთ და ბოლოს ქუთაისს ეწვია. პირდაპირ სοβოლოში გაიმართა, სადაც გაბრიელს პარაკლისი უნდა გადაეხადა. შევსდებ რუსეთის ხელმწიფო. ეს ქვეყანა უძვირფასესი მარგალიტია შენს გვირგვინშიო და როგორც ასეთი სხვა ყურადღებისა და სხვა ზრუნვის ღირსია. სხვა მოპყრობას მოითხოვს, ვიდრე ის, რომელსაც ადგილი აქვს. ხომ წარმოგიდგენია მაგ სიტყვების გამოთქმას, რამხელა გამბედაობა სჭირდებოდა.